თბილისი კოლოვინის ქუჩა 1904 წელი ეი ეი რა იყო ეგე როგორი იქნება ხაშვეთის ახალი დაზა რავი აბა, კი იყო ეგზარქოს ალექსისთან, ივანე ამილახვარი, მაგრამ რა? ამილახვარს უთქომს, როგორ ჩვენი წინაპრები აშენებდნენ, ისე უნდა აშენდეს ახალი ქაშვეთიო. მერე. ეგზარქოს უპასუხნია. ადრე თქვენი წინაპრები ბევრს ისულელეს აკეთებდნენ და ყველაფერს ხომარ გაიმეორებთ. Sarà costruito di pietra bianca. Ma gli operai sono bravi! Mi credi? Tu devi credermi! Io devo costruire una chiesa bellissima! Certi magas mechme. Tutto il mio possibile per fare un capolavoro vero e proprio! Ci sarà un campanile molto bello! E qui ci sarà un battisterio per... Pensate, mi sa che così... Scusi! E il patron si aspetta a salutare su. Un momento! დავით სარაჯიშვილი გახლავართ, სინიორ ანდრეულეთი. დაფერო! წარმოუდგენელია. სარაჯიშვილი. ბევრი მსმენია თქვენ. პრეგო. სინიორ ანჯელო. საქმე ის გახლავართ, რომ ქაშვეთის ტაძარი, რომლის დაპროექტებაც თქვენ და ბატონ დიუტელც მოგანდეს. ქართველებისთვის ძველთა ძველი სიწმინდე. ამიტომაც ამ ადგილას ჩვენი ტრადიციული არქიტექტურის მიხედვით უნდა აშენდეს ტაძარი. კი, მაგრამ რუსეთის სინოდი, ეგზარქოსი, კავკასიის მთავარმართებელი? თქვენ მოწუხართ, მათ დათანხმებას ჩემთავზობილი. ეს ავანსია. დანარჩენს მერე მიიღებთ. სინიორ ანჯელო, ნახლა პირდაპირ გაემგზავრებით იმ ტაძართან, რომელიც 900 წლისაა და რომელიც ზუსტი 100 წლის უნდა დადგათ. დანგრეული ქაშვეთის ადგილას. მშვიდობიან მგზავრობას გისურვებთ. ასონა პაცი, გიჯოჯანი! ეს ქართველები. გიჯები, გიჯები! სინიორ ანჯელო ანდრეულეთის, ისე როგორც მოკდავთ უმეტესობას ფული, ძალიან უყვარდა. მაგრამ ასევე უყვარდა თავისი საქმე. ამიტომ გზად 1000 კითხვა დაანჯავდა. როგორი ტაძარი დახვდებოდა იქ? გამოდგებოდა კი ის მისი დახვეწილი გემოვნების მუზად. ახალი ქაშვეთი 100 წლისაა, 1000-ლოვანი სამთავისის არქიტექტურით. გააგრძელე საქართველოს ისტორია.